რაჭა, ონის რაიონი, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ერთ პატარა ოთახში ირემა ჯაფარიძე ანსამბლ ბიჭუნეების მეშვიდე თაობას ზრდის და რაჭული სიმღერებით რაჭის სიყვარულს უძლიერებს. 20 წლის წინ მამის, შალვა ჯაფარიძის მიერ დაარსებულ ანსამბლს ხელმძღვანელობს და ოჯახურ ტრადიციას არ ღალატობს. ირემა ჯაფარიძე ტრადიციულად მუსიკალური ოჯახიდანაა. ბიძა ცნობილი რეჟისორი, სახალხო არტისტი გიგა ჯაფარიძე იყო, რომელიც წლების მანძილზე ხელმძღვანელობდა ონის და ასევე ამბროლაურის სახალხო თეატრებს. მან რაჭაში მუსიკალური საკრავის ტვირი გადაარჩინა. უკანასკნელი დამკვრელი მოხუცებული ზაქარია ერაძე მოინახულა ბიძაჩემმა და სტვირი შეისწავლა. შემდეგ ბიძაჩემმა მამაჩემს ასწავლა და მამაჩემს მერე მოსწავლეები ყავდა. როგორც სტვირის გადამრჩენლები, ესე ითვლებოდნენ გიგა ჯაფარიძე და შალვა ჯაფარიძე რაჭაში. სიმღერის და ხელოვნების სიყვარული ტრადიციულად მოუდგავს ოჯახიდან და მამაჩემს გარდაცვალების შემდეგ ეს ამ საქმეს მე ჩაუდექი სათავეში. მართალია დიდი პასუხისგებლობა იყო ჩემგან, მაგრამ სხვანაირად არ გამოდიოდა და ორივე ანსამბლს, ანსამბლ ბიჭუნეებსაც და ანსამბლ რაჭასაც უდგავარ სათავეში. ბუნებაში თითქმის არ არსებობს არც ცეკვა და არც სიმღერა, რომლის უკანაც რაიმე ტრადიციან ისტორია არ იმალება. ჩვენ და გასახარად აღმოვაჩინეთ, რომ რაჭაში ხალხის უმეტესობა პროფესიონალი მომღერალი თუ არ არის, მოყვარულის დონეზე მაინც მღერის და ასევე კარგად იციან სიმღერების წარმოშობის ისტორიაც. ქალბატონ ირემასგან გავიგეთ ასევე რაჭული ცეკვა სიმღერის ტაში ბიჭო გიორგუნას წარმოშობის ისტორიაც. მისი თქმით, ეს სიმღერები ერთ მთლიან კომპოზიციად მისმა მამამ, შალვა ჯაფარიძემ შეკრა. მან მუსიკას დაადო ტექსტი, გააგუნი გასტაგუნი და სცენაზე წლების განმავლობაში ასე სრულდებოდა. ხოლო ლექსი ტაში ბიჭო გიორგუნა ქვემო რაჭონა პოეტმა გიგას ხირტლაძემ დაწერა, რომელიც საცეკვაო მელოდია დაქციეს და უკვე ცეკვასთან ერთად სრულდებოდა. დღეს ეს ნომერი თითქმის ყველა ანსამბლის რეპერტუარშია და დიდი წარმატებითაც სრულდება. მამაჩემი გახლდათ იმ ანსამბლის ხელმძღვანელი, რომელ ანსამბლებსაც მე ახლა ხელმძღვანელობ. უფრო გეზია იყო რაჭული სიმღერის გადარჩენისკენ და ძალიან ბევრი სიმღერა, რომელიც დღეს პოპულარული არის მთელ საქართველოში, რაჭული სიმღერა არის ამ ანსამბლის დამსახურება. მამაჩემს მერე ორ სოფელში ამედი ორი სიმღერა ჩავწერე და ასევე მამაჩემს არქივიდან რაღაც ჩანაწერები და ნამდვილად რამოდენიმე სიმღერა ისეთი, რომელიც აღარ შეერთდა. და იყო ასევე ძალიან ავტორიტეტული პიროვნება, კარგი თამადა, ძალიან განათლებული, ნაკითხი ადამიანი იყო და ბევრისთვის ძალიან საყვარელი. ანსამბლი ბიჭუნეები 80-იან წლებში ჩამოყალიბდა. მისი პირველი ხელმძღვანელი შალვა ჯაფარიძისთვის შთაგონების წყარო ანზორ ერქომაიშვილი გახდა, რომელიც ანსამბლ მართვეს ხელმძღვანელობდა. სწორედ აქედა გაუჩნდა იდეა 15-კაციანი ანსამბლი შეექმნა. ბიჭუნეების პირველ და შემდეგი თაობის ბიჭები ანსამბლ რაჭაში გადმოვიდნენ. შალვა ჯაფარიძის მიერ 1965 წელს დაარსდა ანსამბლი ბუბა. მოგვიანებით ანსამბლს რაჭა ეწოდა და წლებია უკვე ამ სახელით მოღვაწეობს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. რაჭული ფერხული, რაშოვ და ალილო და სხვა, ამ ანსამბლმა შეაყვარა ქართველებს. ანსამბლ რაჭაში ამჟამად 14 წევრია. მასში სხვადასხვა ასაკის ადამიანები არიან გაერთიანებული. ანსამბლის უხუცესი წევრი 79 წლისაა. აქ მღერიან განსხვავებული პროფესიის ადამიანები, რომლებსაც ძირითად საქმიანობასთან ერთად სიმღერა ცხოვრების წესად უქცევიათ და ზამთარსა და ზაფხულში რეპეტიციებზე მიიჩქარიან. ეს თამგალობელი გუნდი და
ეს რა რამოდენიმე თვეა რაც დავიწყეთ. ამაშიც მე დიდად განსწავლული არ ვარ, მაგრამ ახლა მეც მათთან ერთად ვსწავლობ ნელ-ნელა და ეს ცალკე გუნდია და უკვე ეკლესიაშიც ვდგავარ და შეძლებს და გვარად ვგალობ. ძირითადად ჩვენ ვიცით წირვის საგალობლები წირვასაც რაც ნელ-ნელა ვსწავლობთ. რაჭას თითქმის ყოველთვიურად აქვს სხვადასხვა ღონისძიება, კონცერტები, შეხვედრები. კონცერტებს მართავენ ონში არსებულ კულტურის ცენტრში, თუმცა მაყურებლის სიმცირეს განიცდიან, რის მიზეზიც ერთის მხრივ მიგრაციის პრობლემაა. ონი ფაქტობრივად დაცლილია. სამწუხაროდ, ონი იცლება და თავისთავად ბავშვებიც აღარ არიან, მაგრამ მე ვცდილობ ყველაფერს და ისინიც ჩემთან ერთად, რომ ისეული გამგრძელებლები იყვნენ ანსამბლის და მე ყველაფერს გავაკეთებდი იმისთვის, რომ ეს ანსამბლი არ დაიშალოს და იყოს გაგრძელდეს იმისათვის, რომ ონში მღეროდეს მომავალი თაობაც. საქართველოს სწორედ ასეთი ადამიანებითაა მდიდარი. ამ კუთხეს, ამ სიმღერებს, ამ გულს გაფრთხილება სჭირდება. რაჭა არ უნდა დაიცალოს.